ვერ მოვისმინე ვერცერთი არგუმენტი, რატომ არის აუცილებელი სახელმწიფო ინსპექტორის დანგრევა წინასაახალწლოდ. შესაბამისად, ვერავითარ აზრს ვერ ხედავ იმაში, რომ გავაგრძელო ამ სხდომებში მონაწილეობა. ლონდა თოლორაიამ გაერთიანებული კომიტეტის სხდომა დღეს პროტესტის ნიშნად დატოვა. სახელმწიფო ინსპექტორი ამბობს, რომ მან ქართული ოცნების ლიდერების განკითხვებზე პასუხები ვერ მოისმინა. თოლორაია პირდაპირ ამბობს, რომ მართველი ძალამის უწყებას დამოუკიდებლობისთვის და კომპეტენტურობის გამოსჭის. ლონდა თოლორაიას განსაკუთრებულ უკმაყოფილებას ისიც იწვევს, რომ საკანონმდებლო პაკეტით უწყებაში მომუშავე ყველა თანამშრომლის უმუშევრად დატოვება იგეგმება. ინსპექტორი ქართული ოცნების ინიციატივას სამსახურის მიერ ბოლო დროს მიღებულ გადაწყვეტილებებს უკავშირებს. პარლამენტის საპროცედურო საკითხთა და ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტების გაერთიანებულ სხდომას, რომელზეც სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურის გაუქმების შესახებ ქართული ოცნების კანონპროექტს განიხილავდნენ ინსპექტორთან ერთად არასამთავრობო სექტორი და ოპოზიცია ისწრებოდნენ. მე ვერ მივიღე პასუხი კითხვაზე, რატომ არისო ამ პროცესში ჩართული სახელმწიფო ინსპექტორის სამსახური. ვერ მივიღე პასუხი იმ კითხვაზე, რითი აძლიერებს ეს კანონპროექტი იმ ორ სამსახურს, რომელიც იქმნება სახელმწიფო ინსპექტორის მსგავსად. რა ახალი ხელშეუხებლობის გარანტიები აქვს სახელმწიფო ინსპექტორს იმისათვის, რომ ორი წლის თავზე ანალოგიურად ისიც არ მოისროლოს საქართველოს პარლამენტმა სანაგვეზე? ეს არის ადამსჯელო ოპერაცია. თქვენ ვერ გაიხსენებთ ვერცერთ შემთხვევას, როდესაც უწყების მონაწილეობის გარეშე იგეგმება ესეთი მნიშვნელოვანი რეფორმები. ეს უკავშირდება იმას, რომ სახელმწიფო ინსპექტორი არასოდეს არავის არ უთანხმებდა მის მიერ მიღებულ გადაწყვეტილებებს. ერთადერთი, რითიც ხელმძღვანელობდით მე და ჩემი თანამშრომლები, ეს იყო კანონი, ეს იყო კეთილსინდისიერება, ეს იყო ღირსება. და კანონპროექტის ავტორებმა ძალიან კარგად იციან, მათ შორის, რომ ლონდა თოლორაიას არასოდეს ნეპოტიზმით არცერთი თანამშრომელი არ მიუღია სამსახურში. ამიტომ ებრძვიან ზუსტად აი ესეთ დამოუკიდებელ თანამშრომლებს, პროფესიონალ თანამშრომლებს, კვალიფიციურ თანამშრომლებს იმისთვის, რომ მათ მიიღეს კანონიერი გადაწყვეტილებები. ლონდა თოლორაიას მსგავსად კომიტეტის სხდომა პროტესტის ნიშნად არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლებმაც დატოვეს. ამბობენ, რომ ქართული ოცნების გადაწყვეტილება სახელმწიფოს ავტორიტარიზმთან აახლოებს. მათივე თქმით, აღნიშნული კანონპროექტი ერთადერთ მიზანს ემსახურება კონკრეტული თანამდებობის პირების ჩამოშორებას და მათზე პოლიტიკურ თავდასხმას. ქართულ ოცნებას უკვე აქვს გადაწყვეტილი, რომ დაანგრიოს ეს დამოუკიდებელი ინსტიტუტი, გაუკეთოს ლიკვიდაცია. ეს ამბავი გადაწყვეტილი არის. დღევანდელი ეს მოსმენა და ფორმები არის უბრალოდ, ასე ვთქვათ, შეფუთვა ამ ყველაფრის. რაც ხდომაზე ვთქვი და რამაც ძალიან გაანაწყენა ეს ადამიანები, არის ის, რომ მათ და მათ ქმედებას დავარქვათ სახელი. ეს არის და მათ ქვიათ დღეს ავტორიტარიზმის წარმომადგენლები, რომლებიც ცდილობენ საკუთარი პოლიტიკური გავლენების გავრცელებას ყველა დამოუკიდებელ ინსტიტუტზე. დეპუტატები იქცეოდნენ მიუღებლად, ისინი ყვიროდნენ, რომ ნუ გვებლატავებით, მაშინ როცა უბრალოდ სიტყვა ავტორიტარიზმის გამოყენებაზე იყო საუბარი. თუ მათ არ აინტერესებს ჩვენი აზრი და თუ ისინი თვლიან, რომ ჩვენი სამართლიანი პროტესტი არის ბლატაობა, ჩვენ ამ სხდომათა დარმაში არაფერი აღარ დაგვრჩენია. ყველა ის სახელმწიფო უწყება, რომელიც იქნება დამოუკიდებელი, მიუღებელია ქართული ოცნებისთვის და ის ყველა ვარიანტში შეეცდება ჩამოშალოს თუნდაც საჯარო სამსახური. აი ამ პროცესებს არაფერი აქვს საერთო ამ ინსტიტუციის გაძლიერებასთან. ეს ხელოვნური დაშლა და დაყოფა ერთადერთი ემსახურება კონკრეტული თანამდებობის პირების ჩამოშორებას და მათზე პოლიტიკურ თავდასხმას. ხელისუფლებას უბრალოდ არ აქვს არავითარი არგუმენტი, არავითარი სერიოზული არგუმენტი იმისა, თუ რატომ მიმდინარეობს ეს პროცესი ჩქარა, და ამის ერთადერთი არგუმენტი არის ის, რომ დროზე სურთ რეალურად მათ პრობლემა მოიშორონ, პრობლემა სახელმწიფო ინსპექტორის სახით. როდესაც ჩვენ ვსვამთ პრინციპულ კითხვებს, რა გახდა კანონპროექტის შემუშავების არგუმენტაცია, მიზეზი, რა საფუძვლები აქვს, მაგალითად რაიმე კვლევა ჩაატარეს თუ არა, ან როგორ გამოავლინეს რაღაც საჭიროებები ამ ცვლილებების, არავითარ პასუხს არ ვისმენთ. უბრალოდ რაღაც რიტორიკული, ფაქტობრივად 2 საათ ნახევარი ჩვენ ვსჯელობთ და ვისმენთ კანონპროექტების ინიციატორებისგან ფაქტობრივად არაფერს. სახელმწიფო ინსპექტორის შესახებ კანონპროექტის დაჩქარებული წესით განხილვის შეჩერებას ითხოვს ოპოზიცია. ამბობენ, რომ ინსპექტორზე და მის უწყებაზე პოლიტიკური შურისძიება მიმდინარეობს და უწყება იმის გამო ისჯება, რომ მან მიხეილ სააკაშვილის მიმართ ობიექტური გადაწყვეტილება მიიღო. წინასაახალწლოდ ორი დღის განმავლობაში დაჩქარებული წესით ამ კანონპროექტის მიღების აუცილებლობა განპირობებულია მხოლოდ ერთი პოლიტიკური შურისძიების მოტივით, რომ სახალხო დამცველმა გაბედა და მიხეილ სააკაშვილის საქმესთან დაკავშირებით და ობიექტური დასკვნისთან არადამიანურ მოპყრობასთან დაკავშირებით, და აი ამ ბას ვერ პატიობს ქართული ოცნება სახალხო სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურს. ამიტომ ხდება ფორსირებულად ამ კანონპროექტის მიღება, ამიტომ არის ეს საკანონმდებლო ძალმომრეობა და ამიტომ ვამბობთ, რომ ქვეყანაში გაფორმებული არის ავტოკრატია.
რეჟიმი. ის არასამთავრობო ორგანიზაციები, რომელთა საწინააღმდეგო წინამოწოდების პარლამენტის კანონი მიიღო, დღეს ეუბნებიან, რომ დღეს ამის მიღება არ შეიძლება ამ კონტექსში და ამ ვითარებაში. ყველაზე დიდი შეცდომა რაც არის ის, რომ დღეს ხელისუფლება თვითნებობს და მეორე დაჩქარებული წესით მიიღებს ისეთ ცვლილებებს, რომელზეც მე ერთი წლის მერე თუ დაშჭირდა ისე გვეტყვის, რომ უი ბოდიში შეცდომა დაუშვით მაშინო. აი ეს არის ყველაზე სამწუხარო. ის ძალიან კარგად ართმევს თავს თავისი მანდატის შესრულებას და უფრო მეცაც გეტყვით, ძალიან ბევრი რეკომენდაცია იყო იმასთან დაკავშირებით, რომ კიდევ უფრო გაძლიერებულიყო და კიდევ უფრო გაზრდილიყო მანდატი ამ სამსახურის. როდესაც მათ ვეკითხებით, რომ რატო არასრულებენ რეკომენდაციებს, რომელიც უკავშირდება მაგალითად სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურის მიერ დევნის დამოუკიდებლად დაწყებასთან დაკავშირებით. ამაზე პასუხი არ აქვთ. როდესაც ვეკითხებით, რატო არასრულებენ რეკომენდაციას გაძლიერების კუთხით პერსონალური მონაცემების მიმართულებით. ამაზე პასუხი არ აქვთ. რაც კომიტეტის სხდომაზე ხდება, ძირითადი ნაწილში ეს არის პირდაპირ ვიტყვი საცირკო წარმოდგენა, ეს არის კლოუნა და რიგი არასამთავრობო ორგანიზაციების მხრიდან. ქართული ოცნება კი არასამთავრობო სექტორს და ოპონენტებს ცირკის მსახიობებს ადარებს. რაც შეეხება კანონპროექტს, მართველი პარტია ბრალდებებს უსაფუძველს უწოდებს და ამტკიცებს, რომ საკანონმდებლო ინიციატივის მიზანი უწყების რეფორმირება და გაუმჯობესება. მე ვიტყოდი, რომ ძალიან ცოტა არის საგნობრივი კითხვები თვითონ გასახილველ კანონპროექტთან დაკავშირებით და სიმართლე გითხრათ, მე მქონდა უფრო მეტის მოლოდინი, რომ იქნებოდა საქმიანი და მართლაც ორიენტირებული შედეგზე კითხვები, თუმცა ამჯერადაც ჩვეულ, ასე ვთქვათ, საქციელს არ უღალატეს რიგმა არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებმა და იმის ნაცვლად, რომ დაისვათ კითხვები, მათ სადეს მოეწყოთ საცირკო წარმოდგენა და ხელოვნურად შეექმნათ ისეთი ფონი, რომ თითქოს რაიმე აჟიოტაჟი არის. სახელმწიფო ინსპექტორის სამსახური 2019 წელს თავად ქართულმა ოცნებამ ევროპელი პარტნიორების მოთხოვნით ჩამოაყალიბა. 25 დეკემბერს კი ცნობილი გახდა, რომ მართველი პარტიის ინიციატივით ინსპექტორის თანამდებობა და ინსპექტორის სამსახური უქმდება. საზოგადოების ნაწილმა ის გადაწყვეტილება ინსპექტორის სამსახურის მიერ მიხელ სააკაშვილის მიმართ შესაძლო არაადამიანურ მოპყრობასთან დაკავშირებით მიმდინარე გამოძიებას დაუკავშირა. უწყებამ უკვე ჩაატარა მოკვლევა იუსტიციის სამინისტროსა და პენდენციური სამსახურის მიერ სააკაშვილის გლდანის ციხეში ძალდობრივად გადაყვანის კადრების გამოქვეყნებასთან დაკავშირებით. მოკვლევის შემდეგ იუსტიციის სამინისტროს და პენდენციურ სამსახურს ადმინისტრაციული პასუხისგებლობა დააკისრა. გარდა ამისა, სახელმწიფო ინსპექტორმა უწყებებს კადრების წაშლაც დაავალა.